რას ფიქრობთ გოგებაშვილის დედაენის სკოლებში დაბრუნებაზე? მე როგორც გავიგე, ეს არის ადაპტირებული ვერსია გოგებაშვილის დედაენის და ეს კეთრად ან უარყოფით ან დადებით ემოციებს არ იწვევს ჩემს მიმართ. რეალურად ნეიტრალური ვარ ამ საკითხის მიმართ და მთავარია რომ ჩემი აზრით მთავარი ის არ არის რითი დავაწყებინებთ ასე ვთქვათ ატარებს სწავლას, თავარია თვითონ სწავლის პროცესი სკოლებში როგორ განვითარდება შემდგომ. წინა პრემარას დაგვიტოვეს, ჯობს ისიც კარგად იცოდეს ახლანდელმა თაობა. აუცილებელია, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი პირველი დედაენა, რომელიც ისწავლა ჩვენი მამა-პაპა ეგეთ. არა, მაინც დედაენა, ნუ ხა იცვლება ყველაფერი, მაგრამ ისეთი თემები რომ ბავშვებთან მიახლოვებული იყოს და აუყვე 71 საუკუნის უნარჩვევებს. კაი იქნებოდა რომ დაბრუნებულიყო. ბავშვებმა იცოდნენ, მინდა წერა დედაენა. ჩემი აზრით, ანუ აღარ არის საჭირო ისე დაუბრუნდეთ იმ ძველ დროს, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ სამყარო ვითარდება, ანუ ახალგაზრდებსაც და ბავშვებსაც უკვე სხვა მოთხოვნილებები უჩნდებათ, სხვა რაღაცეების სწავლა ჭირდებათ, ვიდრე იაკობ გოგებაშვილის დედაენაშია და ვფიქრობ რომ უფრო თანამედროვე სტილით უნდა ხდებოდეს ზოგადად სკოლებში სწავლება. ნეტა დაბრუნდებოდეს სხვალვე. ხარს უჭერს. კარგი იქნება. გოგებაშვილის დედაენაზე აღვიზარდებს და მე მგონი უკეთესი იქნება ისე დავბრუნდეს ძველი დედაენა. კი, დედაენა შეგვასალო შენ ქართული ენა და ამბანი აბა. იდან უნდა დაიწყო და ადან უნდა დაამთავრო და მიყვება მე რეას დედაენა აბა გოგებაშვილის. უნდა დაბრუნდეს ეგ აუცილებელია. მარტო ის სურათები როა დედაენაში ის ბავშვი აღითქვამს იმას. ნუ იქ ია რო ხატია ლამაზად აი ია. აი ის ყველაფერი თოხია თუ რაც არის. ბავშვი მე უკვე აღარც იციან აღარაფერი. ეს უნდა დაბრუნდეს და მიყვეს ამას ყველაფერი.